მშვიდობის ლოტოს მოყვარულნო, კიდევ ერთი ლამაზი საღამო პარასკევი ამბავია დღეს, ორი ლოტოს დღე არის, საღამოა ორი ლოტოსი და ჩვენ ჩვენი უნდა დავიწყოთ საქართველოს ეროვნულ ატარის პირდაპირ ეთერში ონლაინ. მეგობრებო, 1902 წელი, დღევანდელი დღე ამერიკის შეერთებულ შტატებში შევიდა ძალიან საინტერესო ფაქტად. თეოდორ რუზველტი აღმოჩნდა პირველი პრეზიდენტი, რომელმაც ამ დღეს, იმ წელს პირველად გაიარა ავტომობილით როგორც პრეზიდენტმა. ესე იგი, მანამდე ალბათ ცხენებით დადიოდნენ, ფაეტონებით, პრეზიდენტები ეტლებით, არ ვიცი რითი დადიოდნენ. მოკლედ, თეოდორ რუზველტმა გადაწყვიტა, რომ მე ვიქნები პირველი პრეზიდენტი, ვინც ავტომობილით გაივლისო და აი ესეთი ამბავი იყო ამერიკის ისტორიაში. ჩვენ ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2497 ტირაჟი. მეგობრებო, უკვე 166,000 ლარს გადასცდა ჩვენი ჯეკპოტი. მეორე კატეგორია იცით რომ სულ რამოდენიმე დღის წინ გათამაშდა 53,000 ლარზე მეტი და ჯერჯერობით მეორე კატეგორია ცოტა ქვემოთ არის და მერე იმასაც გეტყვით. ჩვენ დავიწყოთ ჩვენი ლოტოტრონ ოქროს ბურთი გვინდა 3 2 1 დავიწყეთ. და მეგობრებო, სულ რაღაც ერთ საათში ჩვენი ონლაინ გათამაშების შემდეგ რუსთავი 2-ზე ლოტო 6 42 გელოდებათ. ვაიმე, ვაიმე. 533,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 217,000 ლარზე მეტი მეორე კატეგორია. იჩქარეთ, იჩქარეთ, ბილეთები ახლა მხოლოდ ლოტო წერტილი ჯი-ზე შეგიძლიათ მოასწროთ, ონლაინ შეიძინოთ. ჩვენ ვნახოთ აბა 15 არის პირველი ბურთი. ისე თუ სადმე სერვის ცენტრებში ხართ, მანდაც შეგიძლიათ შეიძინოთ 6.42-ის დღევანდელი გათამაშების ბილეთი. ჯერ კიდევ არის დრო, ჩვენთან პირველი ბურთი არის 15, მეგობრებო, რა არის არაფერი. მეორე ბურთი რა არის? ერთიანი. მეთქი რა ცოტა რაღაცებია წერია. 15 და 1 გვაქვს. ოქროს ბურთი ლოტოტრონ გავერთე საუბარში, შენ ვეღარ მოგაქციე ყურადღება. ოქროს ბურთს ველოდებით შენგან. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მოუხშირა ამ ბიჭმა ჩამოგორებას. ჯორდანი ჩამოგვიგორდა 23 ნომერი 2497 ტირაჟში. უკვე სამი ბურთი ცნობილია და მეოთხემ სწრაფად მოიგო, 20-იანმა მოიგო და 23-ს მიუგორდა გვერდით. დაგვტოვებ დღეს ოქროს ბურთის გარეშე ლოტოტრონ. ეს ქარის პასუხი რა არის? არ ვიცი და როგორ გაგვახარებ ახლა ჩვენ, ჰა? და ბოლო ბურთი არის 33. 2497 ტირაჟი. საბოლოო კომბინაცია ცნობილია, გადამეორება დაგვრჩა და შემდეგ შედეგების ნახვა როგორი იქნება დღევანდელი დღე. დავიწყეთ. 15 1 23 20 33. 15 1 23 20 და 33 და რაღა თქმა უნდა წეღან რომ ვახსენე, ის საიტი ახლაც უნდა ვახსენო, ლოტო წერტილი ჯი მეგობრებო, გარდა იმისა რომ მარტივი ვერიფიკაცია და 35, 5 35-ის და 6 42-ის ბილეთები ონლაინ შეგიძლიათ შეიძინოთ, აი ესეთი და აი ესეთი, აი ჰუ ჰუ, აი ესეთი გართობის სამყარო გელოდებათ ლოტო წერტილი ჯიზე და კიდევ ერთხელ დღეს მეორე ლოტო გელოდებათ რუსთავი ორზე 6 42 533,000 ლარი და ცოტა მეტი რომ არის ჯეკპოტი და 217,000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. აბა ვნახოთ რა შედეგები დასრულდა ჩვენთან. დღევანდელი გათამაშება 637 გამარჯვებული მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ექვსმა თქვენთაგანმა იმარჯვა, ვაუ, რაღაცა ისეთი ბურთებია, ალბათ რომ ექვს თქვენთაგანთან ოთხი დაჯდა და შესაბამისად ექვს ნაწილად გაიყო მესამე კატეგორიის ფონდი. ასეთი ამბავი იყო დღეს. მინდა გითხრათ რომ შაბათ კვირასაც მე გეწვევით და ვნახოთ აბა შაბათ კვირას რა მოხდება. აბა ერთი ლარი და 166,000 ლარზე მეტი გელოდებათ. ყველას მოგება.